მოკლედ დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლებო, რამოდენიმე წუთმაც განულოთ და შემოგიერთვით სტუმართან ერთად. ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ, რომ 8 იანვრიდან თამბაქოს მოხმარებასთან დაკავშირებით კიდევ ერთი და რამოდენიმე ცვლილება ამოქმედდა სწორედ ამ თემის გარშემო, რომელიც ალბათ გაინტერესებს თქვენს, რომ თავიდან აირიდოთ ეგრეთ წოდებული ჯარიმები, რომელიც საკმაოდ სოლიდურ თანხას შეადგენს იმის ფონზე, რომ ვიცით საქართველოში როგორი რეალობა გვაქვს. გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი გოჩა გიორგიძე, დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველოს უფროსი, რომელსაც მე აქვე მივესალმები. შუადღემში დავისა ბატონო გოჩა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გილოცავთ კიდევ ერთხელ შობა ახალ წელს და მე ვიცი როგორი დატვირთული დღის განრიგი გაქვთ, მით უმეტეს ბოლო დროს განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ გამონახეთ რო და დღეს ბრძანდებით ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. მივესალმებით ჩვენს მოსახლეობას, ყველას თქვენ მოგილოცავთ შობა ახალი წლის დღესასწაული, გილოცავთ, გისურვებთ ყველაზე მნიშვნელოვან ჯანმრთელობას, სიკეთეს, სიხარულს და სიყვარულს. ძალიან დიდი მადლობა. თითოეული მათგანი მნიშვნელოვანია ჩვენთვის ადამიანებისთვის და აღნიშნე რომ ცვლილებები ამოქმედდა. ნუ ეს ჩვენ არ ამწევალებს, ძალიან გვახარებს ეს ფაქტი, მაგრამ ადარდიანებს მწეველებს. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, კიდევ ახლა შემდგომი ეტაპი, ასე ვთქვათ, დაიწყო თამბაქოს კონტროლის კანონმდებლობაში და ზოგადად ეს პროცედურები მიუხედავად იმისა, რომ თქვენც ახლა აღნიშნეთ, შეიძლება რაღაც გარკვეულწილად უფრო სხვა გამოწვევების წინაშე დგას დღესდღეობით ჯანდაცვის სისტემა, არანაკლებ მნიშვნელოვანია და არ უნდა მოდუნდეს ყურადღება სწორედ აი ამ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, როგორც არის თამბაქოს კონტროლი. რამე თუ თამბაქოს კიდევ გავუსვათ ხალხს იმას, რომ ეს არის ის პროდუქტი, რომლის საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში მასიური მოხმარება ძალიან ბევრი დაავადებების განვითარების ხელშემწყობი ფაქტორი ხდება. ამიტომ ჩვენ რომ დავიცვათ ჩვენი საზოგადოება ამ დაავადებებისაგან, ყურადღება არ უნდა მოვადონოთ ამ მიმართულებით და აქტიურად უნდა გავაგრძოთ ქმედებები. თამბაქოს კანონმდებლობაში შევიდა გარკვეული ცვლილებები 8 იანვრამდე, როგორ მიმდინარეობდა მონიტორინგი, რამე წარმატებული აღმოჩნდა. ძალიან ინტენსიური და აქტიური პროცესი იყო 1 მაისიდან დაწყებული 2018 წლის, რომლის ფარგლებშიც საზოგადოებრივი ჯანდაცვის მუნიციპალური სამსახურები იყვნენ აქტიურად ჩართულები და ახორციელებდნენ პერიოდულ მონიტორინგს. აღნიშნული მონიტორინგის არ ითვალისწინებდა საზოგადოებრივი ჯანდაცვის მხრიდან კონკრეტულად არავის დაჯარიმებას, ეს იყო უბრალოდ კონკრეტული შემთხვევების, დარღვევების, ასე ვთქვათ, დაფიქსირება და ამის შესახებ შეტყობინების გაკეთება, როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრი, ასევე თამბაქოს კონტროლის ასოციაციაზე და შემდგომ ხდებოდა უკვე ამ ინფორმაციის დამუშავების საფუძველზე მონაცემების გადამისამართება შესაბამის საახსრულებლო უწყებებზე, რომელიც ახორციელებდა დაჯარიმებას. ძალიან ეფექტური იყო, შემიძლია ვთქვათ, ეს პერიოდი და ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა. საკმაოდ წარმატებით შეიძლება ჩაითვალოს აკრძალვის განხორციელება ძირითადად, ესე ვთქვათ, ისეთ დაწესებულებებში, როგორც არის არესტორნო ბიზნესი, კაფეები და ასე შემდგომ. გარკვეულწილად ხარვეზები და პრობლემები ახსრულებასთან დაკავშირებით დაგვიფიქსირდა უმეტესწილად მაინც საჯარო სამსახურებში ჩვენ და სამწუხაროდ და ასევე მეორე ადგილზე არის ამ მხრივ სამედიცინო დაწესებულებები, რაც არ უნდა გასაოცარი იყოს, ჩვენ სამწუხარო ფაქტია, მაგრამ ასეა, რომ სამედიცინო დაწესებულებაშიც იყო მნიშვნელოვანი დარღვევები და ასევე ჰქონდა სატრანსპორტო საშუალებებში გარკვეულწილად დარღვევების ფაქტები დაფიქსირებული. შესაბამისად, ცვლილებები, რომლებიც უკვე განხორციელდა კანონმდებლობაში და რომელიც 8 იანვრიდან შედის ძალაში, სწორედ ისეთ ცვლილებებს გულისხმობდა უმეტესწილად, რომელსაც რა თქმა უნდა დაავადებათა კონტროლის ცენტრი მთლიანად იზიარებდა ნაწილს ამ ცვლილებებისას და მოგახსენებთ, რომელ ცვლილებებზე გვაქვს საუბარი, რომელიც ითვალისწინებს გაუმჯობესებას მართვის და მონიტორინგისა და ახსრულების სწორედ ამ მიმართულებით. კერძოდ კი ეს არის ერთი, რასაც ვემხრობით და ეთანხმება დაავადებათა კონტროლის ცენტრი, არის ის გარემოება, რომ სამედიცინო დაწესებულებებში, ფარმაცევტულ დაწესებულებებსა და უმაღლეს სასწავლებელში და პროფესიულ სასწავლებლებში განისაზღვროს გარე სივრცეში შესაბამისი მოსაწევი ადგილები, რომელიც არ უნდა აღემატებოდეს 20 კვადრატულ მეტრ ფართს. ეს ერთ-ერთი ცვლილებაა, რასაც მხარს უჭერდა დაავადებათა კონტროლის ცენტრი. შემთხვევაში ეს დაწესებულება
თუ ვერ უზრუნველყოფს და არ თქვათ ექნება დარღვეული კანონის რომელიმე მოთხოვნები, ის რა თქმა უნდა დაექვემდებარება შესაბამის დაჯარიმებას. და მნიშვნელოვანია ასევე ეს ნაწილი ამ კანონის შეტანილი ცვლილებისა, რომ უკვე დაჯარიმების კომპონენტს იგივე სამედიცინო დაწესებულებებისათვის ახორციელებს, გადაეცემა ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს და შინაგან საქმეთა სამინისტრო განახორციელებს უკვე მონიტორინგს, როგორც ასე ვთქვათ სამედიცინო დაწესებულებებში, ასევე ფარმაცევტულ დაწესებულებებში კანონის დარღვევის აღსრულებასთან დაკავშირებით. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელსაც ხარს უჭერთ, ასევე ცვლილება მოიცავდა გარკვეულ შეღავათებს, მაგალითად იგივე ვთქვათ თეატრალური წარმოდგენების დროს თუ კი რეჟისორის გარკვეული ჩანაფიქრიდან გამომდინარე არის აუცილებელი ვთქვათ მოწევის სცენას შეიცავს და თამბაქოს გამოყენება კატეგორიულად უნდა ხაზი გაესვას ამას რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრი არ იყო მხარდამჭერი ამ ცვლილების მაგრამ სამწუხაროდ შეიცვალა და მიეცათ მათ უფლება რეჟისორის ჩანაფიქრის შემთხვევაში თამბაქოს მოხმარების სცენის გამოყენების ასე ვთქვათ რასაც არ ვიზიარებთ რამთუ როგორც მოგეხსენებათ ამ შესაბამისად მაინც თამბაქოს მავნებლობის და მავნეზე გავლენის რისკი არ ამწეվել იგივე თეატრში მისული მაყურებლისათვის მაინც მაღალი რჩება შესაბამისად რა თქმა უნდა ეს არ იყო მისაღები გადაწყვეტილება. მაგრამ მოდი ახლა რეჟისორი არ გამოიყენებს ხო თამბაქოს იმედია ყველა სპექტაკლში არ გამოიყენებს გამონაკლის ბოროტა ხო ბატონო გოჩა. კი ბატონო თუმცა სამწუხაროა რომ საერთოდ დაისვა საკითხი ამ შეღავათთან დაკავშირებით. ასევე მეორე საკითხი რომელსაც არ იზიარებდა დაავადებათა კონტროლის ცენტრი ეს არის ის რომ ვთქვათ იმ დაწესებულებებში სლოტ კლუბებში სადაც ბრუნვა არის 200,000-ზე მეტი და არის ვთქვათ 20-ზე მეტი აპარატი განთავსებული იქაც მოხდა დაშვება. თუმცა აქ ერთი საგულისხმო მომენტია რომ ეს არ ეხება ტოტალიზატორებს და ამას ხაზი გაუსვათ არის სლოტ კლუბებზე საუბარი სადაც 20 აპარატზე მეტია და სადაც მიეცათ უფლება რომ თამბაქოს მოხმარება იყოს დასაშვები რასაც ასევე არ ეზიარებდა დაავადებათა კონტროლის ცენტრი და ზოგადად ეს გამონაკლისიც არსებობს. კი ბატონო თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს რომ ცოტა უფრო შეიძლება ვთქვათ დაკონკრეტება და ხაზგასმა მოხდა ისეთი ნიუანსების ისეთი საკითხების როგორიც არის მაგალითად საფერფლის არსებობის შემთხვევაში დაჯარიმების ფაქტი სამომხმარებლო ვთქვათ და ესე ვთქვათ საზოგადოებრივ დაწესებულებებში როდესაც აკრძალულია და შევდივართ და ჩვენი გვიფიქსირდება კი ბატონო აქამდე იყო თუ არის ნაფერფლი თუ არის ყვამლის შემცველობა ჰაერში და ამას აფიქსირებდა აღმასრულებელი შეეძლო ის დაეჯარიმებინა მაგრამ ეხლა უკვე ცარიელი საფერფლეც რო იყოს განთავსებული ეს უკვე ნიშნავს იმ დასაშვებ მოხმარებას რომელიც არ არის აკრძალული სავარაუდო დაწესებულების მხრიდან და ასევე მარტო არ არის აქ მარტო საფერფლეზე საუბარი თუნდაც ჩვენ აქამდე იყო ეს კანონით გათვალისწინებული და ეხლაც კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი ამ გრძალავი ნიშნები თამბაქოს განთავსებული უნდა იყოს აუცილებლად შესასვლელებში, ხილვად ადგილებში და თუ ეს არ არის განთავსებული, ესეც ჯარიმდება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ იყოს განთავსებული თამბაქოზე თავის დანებების სურვილის შემთხვევაში თუ რომელ ნომერზე უნდა დაუკავშირდეს ადამიანი, რომ მან მიიღოს შესაბამისი კვალიფიციური რჩევა და კონსულტირება ამ საკითხებთან დაკავშირებით. თუ ესეთი ნიშნებიც არ არის განთავსებული დაწესებულებებში ამ შემთხვევაშიც გატარდება შესაბამისი საჯარიმო სანქციები. ანუ მწავალთა რაოდენობა თუ შემცირდა ამ რაოდენობრივი კვლევა ამ საკითხთან დაკავშირებით ჯერ გაკეთებული არ არის, ალბათ დაიგეგმება ახალმოვალში და შემდგომში ჩატარდება მსგავსი კვლევაც, თუმცა ეხლა რო ავიღოთ თქვათ ზოგადად ინფო იმის შესახებ, ზოგადი დაკვირვება და ასევე ინდივიდუალური რაღაც კონსულტაციების შედეგებზე დაყრდნობით თუ ვიმსჯელებთ ამ საკითხზე, შეიძლება ითქვას, რომ გვაქვს ერთეული შემთხვევები, როდესაც ადამიანებმა მიიღეს გადაწყვეტილება საერთოდ თამბაქოს თავის დანებებაზე, უფრო მეტი ესეთი შემთხვევები გვაქვს, როდესაც შეამცირეს თამბაქოს მოხმარება. ეს რა თქმა უნდა, ბევრი ნიუანსიდან გამომდინარეა, ბევრი თქვათ საკითხიდან გამომდინარე, ერთი ეს ფასის სვლილება, მეორე ასე ვთქვათ ჰოლოგრამების დატანა, რომელიც 60%-ზე მეც მოიცავს კოლოფსზე და არის მითითებული გარკვეული თქვათ ის პრობლემები, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს თამბაქომ და ეს ძალიან მნიშვნელოვან ზეგავლენას ახდენს, სხვათა შორის ესეთი იუმორისტული მიდგომებიც შეინიშნება, ხო, როდესაც
მომხმარებელს ეუბნებით, რომ თქვა, აი, როდესაც ხედავ ამას, როგორ შეგიძლია რომ ეს თამბაქო კიდე მოიხმარო და ვაბრუნებო, ესეთი პასუხი არ ვცდილობ რომ არ შევხედო იმას, მაგრამ ეს დიდხანს ესე ვერ გაძლევს დამერწმუნეთ და დროთა განმავლობაში ეს ადამიანები ყველა შეეცდებიან რომ თანდათანობით უფრო მეტად იზრუნონ საკუთარ ჯანმრთელობაზე და გარშემოყოფების ჯანმრთელობაზე, ვიდრე თქვა და ნაკლებად იქნება უკვე ეს ასე ვთქვათ ეფექტი უარყოფილი მათი მხრიდან, რომელზეც გათვლილის არის სწორედ ამ ჰოლოგრამების გამოყენება. ბატონო გოჩა, ფიზიკური პირი, როდესაც დახურულ სივრცეში მოიხმარს თამბაქოს. ძალიან საინტერესოა ამ შემთხვევაში ჯარიმები პირველ ჯერზე. ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ცვლილების კიდევ ერთი კანონში, რომელიც შევიდა, რომელიც ითვალისწინებს უკვე ფიზიკური პირების დაჯარიმებას, როგორც მოგეხსენებათ, წინა, ასე ვთქვათ, მანამდე ჰქონდა ესეთი რეგულაცია, თუ კი ფიზიკური პირი უწევდა დაწესებულების წარმომადგენელს, ხელმძღვანელს წინააღმდეგობას და უარს აცხადებდა, ეს შეიძლებოდა განხილულ ყოფილიყო როგორც ადმინისტრაციული სამართალდარღვევა და ადმინისტრაციული სამართალდარღვევის მუხლით უნდა დაჯარიმებულიყო ადამიანი, ან ჯარიმის გადაუხდელობის შემთხვევაში ეს განიხილებოდა როგორც ვთქვათ კონკრეტული სამართალდარღვევის ფაქტი, რომელიც ჯარიმდებოდა გაცილებით უფრო მაღალი საჯარიმო განაკვეთებით 500 ლარიანი და 1000 ლარიანი ჯარიმა, განმეორებით შემთხვევაში უკვე 1000 ლარიანი ჯარიმა უნდა გამოწეროდა და ასევე შეიძლება ამის გამო პიროვნებას იგივე თამბაქოს მოხმარების გამო რომ მას დაეკისრა, ასე ვთქვათ, მისი დაჯარიმება წავიდა ხულიგნობის მუხლით, შესაძლოა ამის გამო მას შექმნოდა რაიმე საჯარო სამსახურში დასაქმებასთან დაკავშირებული პრობლემა. ამ საკითხებიდან გამომდინარე გათვალისწინებით, სწორედ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, კანონმდებლებმა შეიტანეს ცვლილება და უკვე თამბაქოს მოხმარება გახდება დასჯადი. რაც გულისხმობს ფინანსურ დაჯარიმებას პირველ ჯერზე 100 ლარის ოდენობით, შემდგომ განმეორებითი შემთხვევაში ხდება უკვე 300 ლარიანი ჯარიმით დაჯარიმება, თუ კი ეს განმეორება ხდება მეორე და მესამედ უკვე 1 წლის განმავლობაში. და როდესაც დაწესებულება აფიქსირებს, თქვათ, ფაქტს დარღვევის და თუ არ ემორჩილება მას კონკრეტული მისი მომხმარებელი ამ შემთხვევაში, მას შეუძლია დაუკავშირდეს საპატრულო პოლიციას, გამოიძახოს შესაბამისი ბრიგადა და ამ შემთხვევაში აქამდე ჯარიმდებოდა დაწესებულება. ეხლა აღარ დაჯარიმდება დაწესებულება, თუ მან ყველა ზომა გაატარა ამ კრძალავი იმისათვის, რომ ფიზიკურ პირს არ მიეღო, თქვათ, თამბაქო არ მოეხმარა თამბაქო მის გარემოში, ამ შემთხვევაში დაჯარიმდება ფიზიკური პირი. მაგრამ თუ კი, თქვათ, ვიღაცამ სხვამ გააკეთა შეტყობინება, არა დაწესებულება და არამედ სხვა მომხმარებელმა, რომელიც შეწუხდა იმის გამო, რომ ვიღაცა მეორე მოიხმარს თამბაქოს, გააკეთა შეტყობინება, ამ შემთხვევაში დაჯარიმდება ფიზიკური პირის, დაჯარიმდება დაწესებულებაც. ასე რომ მას ნიშნავს, როგორც დაწესებულებაც, რომ ფიზიკურმა პირმა უნდა რა თქმა უნდა და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ იმას, რომ ეს კანონმდებლობა პირველ რიგში ყველა მიწოდეს, რომ არ არის გათვლილი არანაირ ჯარიმებზე და არანაირ ფინანსურ, თქვათ, რაღაც სახსრების ამოღებაზე, გინდა დაწესებულებებიდან, გინდა ფიზიკური პირებიდან, უბრალოდ სამწუხაროდ იმისათვის, რომ ჩვენ საზოგადოებაში დავნერგოთ მენტალობა, რომ არ მოვიხმაროთ თამბაქო იმ ადამიანების გვერდით, რომლებიც თვითონ არ არიან მომხმარებლები, არ დავაბინძუროთ დახურული სივრცე და გარემო, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილი, თამბაქოს კვამლით, რომელმაც შეიძლება მავნეზე გავლენა მოახდინოს მერე ჯანმრთელ ადამიანებზე, ეს მენტალობა რომ დამკვიდრდეს, ამისათვის სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ გვჭირდება გარკვეული, ასე ვთქვათ, სანქციები, გარკვეული ფინანსური ვალდებულებების განსაზღვრა, წინააღმდეგ შემთხვევაში ხედავთ, რომ მაინც ირღვევა ეს კანონმდებლობა და ამის დარღვევის ფაქტები ცოტა უფრო გააქტიურდა ამ საახალწლო პერიოდში. განსაკუთრებით ესეთი ავტორიტეტული პირები ჩვენ და სამწუხაროდ, რომელიც პირიქით უნდა ქმნიდეს პრეცედენტს იმის, რომ სხვამაც მიბაძოს მას და მოიქცეს ისე, როგორც შეეფერება ნორმალურ საზოგადოების წევრს. სწორედ ისინი ჩვენ და სამწუხაროდ ისინი უფრო მეტად არღვევენ და გვიბიძგებენ და უბიძგებენ სხვასაც, რომ გაიმეოროს იგივე ქმედება, რომელსაც ისინი ახორციელებენ. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არც ერთი მინდა ვთქვა, არც ერთი ფაქტი
არ დარჩება რეაგირების გარეშე. უბრალოდ როდესაც ფიქსირდება დარღვევა და როდესაც საზოგადოებრივი ჯანდაცვები კიდე გააგრძელებენ მონიტორინგს, ისინი როდესაც აფიქსირებენ დარღვევას, ეს დარღვევა იგზავნება შემდგომ როგორც მოგახსენეთ ასოციაციის თამბაქოს ასოციაციაში და თამბაქოს ასოციაცია პერიოდულად მე ამ ყველა დარღვევის შესახებ ინფორმაციას მიაწვდის შესაბამის საახსრულებლო დაწესებულებებს და რეაგირების გარეშე არც ერთი არ დარჩება. ადრე თუ გვიან ყველას მიუვა ის ჯარიმა რომელიც მას უნდა მიუვიდეს. ასე რომ შვიდათ იქნებიან და ნურც იმას შეიძლება იქ როდესაც არის არავინ არაფერი ხმა არ მოიღოს, მათ შორის ქალბატონებმაც, ბავშვიანებმაც, ოზარდებმაც, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ იქ არ ფიქსირდება ეს დარღვევა. ეს დარღვევები ფიქსირდება, იგზავნება სადაც საჭიროა და ამ დარღვევის შესახებ ინფორმაცია მივიღოთ და ჯარიმებსაც მალე მიართმევენ. იმედია, რომ ახალწელს არ მოხდება, რომ საჩუქრის სახით მაინც და მაინც. თუ კი თვითონ გვიკეთებენ იმ საჩუქარს, რომ ჩვენ თამბაქოს კვამლი უნდა ვისუნთქოთ, ღირსები არიან, რომ მათაც მიიღონ ის საჩუქარი, რასაც ფინანსური დაჯარიმება ქვია ამის გამო. ბატონო გოჩა, თავად ამ ცვლილებებს როგორ აფასებთ? როგორც ახლა უკვე აღნიშნე, არის ცვლილებები, რომელსაც ვემხრობით, არის ცვლილებები, რომელსაც არ ვემხრობით. კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა ეს ცვლილებები, თქვათ, რომელიც შეეხო ისევე ფიზიკური პირების დაჯარიმების კომპონენტს, ცვლილებები, რომელიც შეეხო იმპორტიორების და თამბაქოს მწარმოებლების მიერ თამბაქოს, თქვათ, გამონაბოლქვის ხარისხობრივ კვლევას, თქვათ, და ამის შესახებ ინფორმაციის წარდგენას დაავადებათა კონტროლის ცენტრში, ამას რა თქმა უნდა ვემხრობით, ასევე ვემხრობით იმ ადგილების გამოყოფას, სტაციონარული დაწესებულებებს, სამედიცინო დაწესებულებებს, ფარმაცევტული დაწესებულებებისათვის და უმაღლესი სასწავლებლებისათვის, მაგრამ ვერანაირად ვერ ვიზიარებთ კანონმდებლების გადაწყვეტილებას, რომელიც ითვალისწინებს გარკვეული დაშვებებს და შეღავათებს, რაზეც ვისაუბრეთ უკვე, ამას რა თქმა უნდა არ ვეთანხმებით. ბატონო გოჩა, საჭიროებიდან გამომდინარე, ალბათ შესაძლებელია კანონში მცირეოდენი ცვლილებები კვლავ შევიდეს პერიოდულად. იცით, ეს არის ძალიან დინამიური და ძალიან ესე ვთქვათ პროცესი მუდმივად, რომელიც არის მეთვალყურეობის მონიტორინგის ქვეშ, მუდმივად შეიძლება პერიოდულად კიდე გამოვლინდეს გარკვეული ხარვეზები კანონთან დაკავშირებით, გარკვეული აუცილებლობები კანონში კორექტირების შეტანის, რაც რა თქმა უნდა დამუშავდება დაავადებათა კონტროლის ცენტრის არაგადამდებთ დაავადებათა დეპარტამენტისა და თამბაქოს ასოციაციის დონეზე და შემუშავდება შესაბამისი რეკომენდაციები. თუმცა ცალსახად შემიძლია ერთი რამ თქვა, არ იქნება არანაირი დათმობა, არანაირი შეღავათი იმ თვალსაზრისით, რომ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში თამბაქოს მოხმარებას ვინმე მთვალი დაუხუჭოს. და ამ გამონაკლისს დაელოდებიან ამავდროულად თამბაქოს მოხმარებლები. ესეთი შეღავათების გაკეთება შეუძლებელი, ჩვენ ვერ გავაკეთებთ შეღავათებს ადამიანის ჯანმრთელობის ხარჯზე. იმნაირ შეღავათს ვერ დავეთანხმებით, რომელმაც შეიძლება დაარტყას ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობას. ისედაც ბევრი გვაქვს სხვა რისკებიც ზოგადად ჩვენს ირგვლივ. რომელიც დავიტოვებ იმედს, რომ აღმოიფხრება. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენ და სრულიად საქართველოს. წარმატებულ დღეს გისურვებთ და გემშვიდობებით დროებით. დიდი მადლობა თქვენ. ძვირფასო ტელემაყურებლობა, გადაცემის სტუმარი გახდათ ბატონი გოჩა გიორგიძე, დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველოს უფროსი. ბატონ გოჩას მე აქვე დავამშვიდობები, რამოდენიმე წუთში კი რიგით მეორე სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით, დამელოდეთ დროებით.